გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ გიგა, ვინც მიცნობ და ვინც არ მიცნობთ. მოგესალმებით ჩემი სამზარეულო და როგორც დაგვირდეთ, მოგიმზადეთ კუბდრის რეცეპტი, უძველესი რეცეპტით, მეგობარო, კუბდარი. დიდი მოკითხვა სვანეთს, ყველა სვან ხალხს. ეს არის, რავი, როგორ გითხრათ მეგობრებო, ქართული სამზარეულოს მშვენება და კუბდრის მომზადება იყო ჩემთვის არა მარტო სიძნელეებთან დაკავშირებული, არამედ უნდა გაგაჩნდეს მადლი მეგობრებო და უნდა იცოდეთ რა, ეს აუცილებლად ყველა ქართველმა უნდა იცოდეს კუბდრის მომზადება. არ ვიცი რა გამომივიდა მეგობრებო, მაგრამ ვცდილობ რომ ჩვენი პატარა კუთხიდან მოვიტანე უდიდესი კერძი და გადმოგეცით თქვენ მისი სიყვარული და მისი მთელი კულტურა. ასე რომ დავიწყოთ მომზადება კუბდრის და დაგვჭირდება 420 მილილიტრი წყალი აუცილებლად თბილი მეგობრებო. დავიწყებთ ახლა მომზადებას და რაც შეიძლება ნელ-ნელა აგიხსნით ყველაფერს მეგობრებო. არ არის ძალიან ადვილი მოსამზადებელი რეცეპტი, იმიტომ რომ მეც არ გამადვილებია და იმიტომ გეუბნებით. არ ვიცი, არის ძალიან ძველი რეცეპტი თუ არის ცოტა განახლებული რეცეპტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემამდე ასე მოიტანეს. 20 გრამი ნედლის საფუარი, მე ვიყენებ უბრალოდ ნედლ საფუარს. დავუმატოთ ცოტა შაქარი, რომ გავააქტიუროთ, ესე იგი ეს იქნება დაახლოებით 15 გრამი საფუარი. ცომს ვამზადებ ახლა ამ წუთში ჩემი ტექნიკით, მაგრამ არა მაქვს ძალიან ბევრი დანამატები, არაფერი. დავუმატოთ ასევე 15 გრამი მარილი, 15-20 გრამი დაახლოებით მეგობრებო. და რაც შეიძლება კარგად გავთქვიფოთ, რათა ყველა ინგრედიენტი კარგად გაიხსნას წყალში და უფრო ადვილად შევიდეს რეაქციაში. ეხლა ვუმატებთ 300 გრამ ფქვილს საერთო რაოდენობიდან. საერთო რაოდენობაში მე ავიღე მეგობრებო 1 კილოგრამი ფქვილი, მაგრამ არ ვიცი ზუსტად რამდენი დამჭირდება, იმიტომ რომ ეს არის დამოკიდებული ფქვილზე. ამიტომ ვიძახი ყველა ვიდეოში, რომ აუცილებლად შეიძინეთ მაღალი ხარისხის ფქვილი. კარგად მოურიოთ. ეხლა ვამზადებთ ხაშს მეგობრებო. დავაფაროთ კულინარიული პარკი და დავასვენოთ დაახლოებით 15-20 წუთით. 15-20 წუთი უკვე საკმარისი იქნება, რომ ჩვენი ცომი გამოვიდეს ფაფუკი და ჰაეროვანი. არ იყოს რაღაც ხდება ისეთი ცომები მეგობრებო, რომ კარგად არ ამოდის და არასწორად დამუშავების შემდეგ არის როგორ გითხრათ, კარგად გამომშრალი ცომი. დაგვჭირდება ასევე ღორის სალა მეგობრებო. მე გამოვიყენებ ღორის სალას, იმიტომ რომ არ მქონდა ღორის კონი. და გიწერეთ დაახლოებით 150-200 გრამი, ასევე საქონლის ხორცს გამოვიყენებ მე ამ რეცეპტში. საქონლის ხორცს შეეცადეთ იყოს ახალი ხორცი მეგობრებო და არ იყოს ძალიან ბოდიშით ძალიან ასაკოვანი საქონლის ხორცი, იმიტომ რომ ხორცს გაუჭირდება ძალიან ცომში მომზადება, ჩვენ გვჭირდება ცოლმში მომზადებული ხორცი და არა მეგობრებო წინასწარ მომზადებული ხორცი და შემდეგ გადატანილი ცომში, იმიტომ რომ ყველანაირი არომატი კლასიკის, რაც არის კუბდარი, ყველანაირი არომატი დაიკარგება მეგობრებო, დამიჯერეთ, ამიტომ მირჩევნია და გვირჩევნოდეს, რომ მოვამზადოთ ცომშივე. ზომებს ხედავთ. ეს უბრალოდ ვჭრი მეგობრებო, რომ შემდეგ ძალიან პატარ-პატარა ნაჭრებად დავჭრა კიდევ, გავიდათ 15 წუთი და ჩვენი ხაშის მასა უკვე მზად არის და გადაგვაქვს უკვე დარჩენილი რაოდენობა ფქვილის. ეხლა გეტყვით მეგობრებო, მე არ დამჭირვებია მთლიან რაოდენობაში 1 კილოგრამი ფქვილი, ამიტომ რომ დაუკვირდით აუცილებლად კონსისტენციას, აი ხედავთ მასას, ცომისას და კონსისტენციას. არ უნდა იყოს ძალიან შეკრული, არ უნდა იყოს ძალიან თხევადი, უნდა იყოს საშუალო. ხელს რომ დააჭერთ მეგობრებო, აუცილებლად უნდა ამოდიოდეს ზემოთ დაჭერილ ადგილზე ცომი და არ უნდა რჩებოდეს. თუ დარჩენას დაიწყებს, მაშინ რაღაც დააკელით აუცილებლად იცოდეთ მეგობრებო. დავამუშაოთ კარგად ცომი.
კარგად გადავზილოთ. ცომის დამუშავებაც დამიჯერეთ არ არის აუცილებელი ძალიან დიდხანს, იმიტომ რომ დაზიანდება მეგობრებო ცომში ზედმეტი ჰაერი რაც არის, რაც ჩვენ გვჭირდება, ის არ უნდა გამოვუშვათ გარეთ, ჩვენ უბრალოდ უნდა დავამუშავოთ ოდნავ ცომი დაახლოებით წუთნახევარი 2 წუთი და გადავიტანოთ, დავახუროთ კულინარიული პარკი და დავასვენოთ 50 წუთიდან 1 საათამდე. ეხლა დავიწყოთ ხორცის წვრილად დაჭრა. უნდა იყოს საკმაოდ წვრილად დაჭრილი, თორემ არ მომზადდება, იცოდეთ. შეგიძლიათ ხბოს ხორცითაც გააკეთოთ, შეგიძლიათ ღორის ხორცითაც გააკეთოთ. ხბოს ხორცი, რა თქმა უნდა, და როგორაც მოგეხსენებათ, ძალიან მალე მზადდება. თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო, ასევე, როდესაც მივალთ უკვე შიგთავზე, კიდევ სხვა რამესაც აგიხსნით, ნიორი დაახლოებით 4-5 ლებანი, მეტი არ არის საჭირო, იმიტომ რომ ერთხელ მომამზადე და იყო დაახლოებით 6-7 ლებანი უქენი და წაიღო ნიურის გემოში. ჩვენ ნიორიც, ხახვიც და ყველა საკმაზი და ყველა ინგრედიენტი ისე უნდა დავსვათ არომატებში, რომ მივიღოთ ნამდვილი კუბდრის გემო. ხახვი გამოვიყენე მე დაახლოებით მეგობრებო 2-3 თავი. შეეცადეთ რომ არ იყოს ძალიან დიდები, იმიტომ რომ იქნება მარტო ხახვი მეგობრებო. წვრილად უნდა იყოს ძალიან დაჭრილი, რომ მომზადდეს ადვილად. ძალიან წვრილად შეეცადეთ დაჭრათ ხახვი. ეხლა ცოტას დავაჩქარებ ვიდეოს, რომ დიდი ხანი საუბარი არ გამომივიდეს, აი შეხედეთ კარგად თუ როგორ დავჭერი. ხორციც, ხახვიც, ნიორიც, ყველა ინგრედიენტი არის ძალიან წვრილად დაჭრილი. უბრალოდ კამერაში მოჩანს ოდნავ სიდიდე. ეხლა სალა მეგობრებო, სალა არის აუცილებელი ინგრედიენტი კუბდარში, რომელიც აძლევს განსხვავებულ არომატს. სალა შეეცადეთ არ იყოს შებოლილი. შებოლილი სალა არ უხდება კუბდარს მეგობრებო, იმიტომ მე თვითონ მომამზადე და არ უხდება. 200 გრამი, 150-200 გრამი საკმარისი იქნება. შეგიძლიათ ოდნავ მეტიც გაუკეთოთ, თუ ცხიმის მოყვარულნი ხართ, მაგრამ უკვე საკმარისი არის არომატისთვის მეგობრებო. და საკამარის ცხიმიანობას ზენს უცხიმო ხორცს. მე აქ ევროპაში მქონდა უცხიმო ხორცი, იმიტომ რომ არ იშოვება. აქ უბრალოდ არ იშოვება ცხიმი მეგობრებო. დავიწყებთ ახლა ინგრედიენტების ჩამოწერას, ყველა ინგრედიენტს დაგიწერთ აუცილებლად. პირპილი გამოიყენეთ გემოვნებით, დანარჩენი არის ზუსტი რეცეპტურა მეგობრებო. მარილის გემოვნებით, ზოგს უყვარს მარილიანი, ზოგს უყვარს უმარილო, მარილს რო იცოდეთ მეგობრებო, როდესაც ხორცს აყრით, ხორცი გაიბჟნის მარილს. ეხლა ვასვენებთ შიგთავს დაახლოებით 15 წუთით. გავიდა 50-60 წუთი, უკვე 1 საათი გავიდა, ცომიც ამოვიდა და ეხლა შეხედეთ მეგობრებო, ცომს ამოვიღებთ თუ არა არ ვიწყებთ მის დამუშავებას, ოდნავ 10 წამით გადავზილავთ, მივცემთ სიმგვალის ფორმას და გავყობთ. არ შეეცადოთ მის ზედმეტად დამუშავებას. საგვინველას არ ვიყენებთ. საგვინველას საერთოდ არ არის საჭირო მეგობრებო ამ რეცეპტში. დამიჯერეთ, იმიტომ რომ მუშაობთ ხელით. ხელით ვშლით ცომს და დასვევდებთ შიგთავს. შიგთავსი არ გინდათ ძალიან ბევრი. გააჩნია სიდიდეს ცომისას და სისქეს თუ რამდენზე გაიტანს. კარგად მოუკრათ თავი, კარგად როგორაც გოდორს ისე უნდა მოუკრათ მეგობრებო თავი. ზედმეტი ცომი უნდა მოვაშოროთ აუცილებლად, შეეცადეთ რომ ძალიან ბევრი არ მოვაშოროთ ცომი, იმიტომ რომ ეს არის ხორცი. მე მწვანილი არაფერი არ დავამატე შიგნით მეგობრებო, შეგიძლიათ ცოტა ქინძი დავუმატოთ. აი შეხედეთ ახლა, აი ეს ბურთულა პირდაპირ არ უნდა დავიწყოთ გაფრთხილება, უნდა დავასვენოთ სანამ მეორე გუნდას მოვამზადებთ. დაახლოებით 10 წუთი, 15 წუთი დავასვენოთ ორივე გუნდა კიდევ მეგობრებო. რომ შიგთავსი კარგად შეეჩვიოს ცომს და თანაბრად გადანაწილდეს შიგთავსში ცომის მასაში. რომ შემდეგ არ უბრალოდ შემდეგ გაგვიადვილდება უფრო და არ გაგვიჭირდება მისი სწორად გადანაწილება თლიანი ცომის მასაში. დავაფინოთ, რა თქმა უნდა, საცხობ დაფაზე ქაღალდი საცხობი. შემდეგ ცომს დავაფაროთ კიდე 15 წუთით. რაიმე შეგიძლიათ რაიმე ტილო დააფაროთ, შეგიძლიათ რაიმე ქაღალდი, რომ დაისვენოს ცოტა მეგობრებო და გადავიტანოთ ისევ საცხობ
დაფაზე ან ჟარუნაზე, რა ვიცი თქვენ რას იყენებთ, მეგობრებო, მე ვიყენებ ხან ჟარუნას, ხან მაქვს სპეციალური საცხობი დაფა. კარგად გავაბწყელოთ, შუაში ამოუჭრათ, რომ ჰაერმა იმოძრავებს და არ გაგვისყდეს, მეგობრებო, დუღილის დროს და დრო უკვე დაგიწერეთ, გრადუსიანობას დაგიწერეთ. აი უკვე დუღს როგორც ხედავთ და დასრულდა, მეგობრებო, მოამზადეთ უგემრიელესი სვანური კუბდარი. მე არ დავჭრი კუბდარს, მეგობრებო, ძველებური წესით შემოვჭრი თავს და მე ასე გადმომცეს და მითხრეს, რომ ჩვენთან ოჯახშიო ზემოდან რო შემოვჭრიდითო თავსო პირდაპირო ნელ-ნელა ვატეხავდითო გვერდიდანო ცომს და ისე მივირთმევდით. აი ეს არის უძველესი წესით მომზადებული სვანური კუბდარი, მეგობრებო. მიირთვით გემრიელად, გისურვებთ წარმატებებს, თუ მოგწონთ ჩვენი არხი, გთხოვთ გამოიწეროთ, დაგვიკომენტაროთ და დაგვილაიქოთ. დიდი მოკითხვა სვანეთს.